Biz çok hani namurluk şubeti veriyoruz. Yer ter topası yedi. Gümle bile yoktu. O gün yer topası. Hayır, hiç kimse de temel yok. Yürüdür. ჩვენი კონფერენცია სწორედ მოწოდებული ამაზე, რომ ჩვენი სტუმრები, სხვადასხვა რელიგიების წარმომადგენლები გამოვნენ დღეს და წარმოთქვამენ თავიანთ ხედვას ერთობლივი აქტივობის და ერთობლივი ძალისხმევის მიმართულებით, ვინაიდან ჯერ კიდევ ერთი წლის წინ მისმა უწმინდესობამ შეკრიბა ამ ჯგუფის ლიდერები და მისი მოწოდება და სურვილი იყო, რომ სოციალურად მნიშვნელოვან აქტუალურ პრობლემურ თემებზე გაერთიანებულიყო რელიგიების დანიშნულება და დღევანდელი ჩვენი პრობლემა სწორედ ამის საშუალებას გვაძლევს. ეს სტრატეგია, რომელიც მინდა გაუწყოთ, რომ ამ ეტაპზე საჯარო განხილვას ექვემდებარება იმ თვალსაზრისით, რომ მოხდა მისი განთავსება ჩვენ ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე და მთავრობის ადმინისტრაციის ვებგვერდზე, ამიტომ თქვენ შესაძლებლობა გაქვთ ბუნებრივია დაეცნოთ ამ სტრატეგიას და 15 დეკემბრამდე ჩვენ ვთხოვეთ ფაქტურ საზოგადოებას, უკვე პრეზენტაციაც ჰქონდა, გალობურითიაც იმყოფებოდა, რომ მოგვაწოდონ შენიშვნები, წინადადებები და თქვენი ჩართულობით, თქვენი აქტიური მონაწილეობით შემდეგ შემუშაოთ კონკრეტული სამოქმედო გეგმა. რომ ბოლო დღეს ჩვენ ორი მამაკაც დავუყვა ოჯახური ძალადობის ნიადაგზე, როცა ქალებმა დაიწყეს მამაკაცების დაფუძნება. და მივიღეთ სიტუაცია, რომ გენდერული ნიშანი დიდწილად იშლება და წინაპლანზე გამოდის ძალადობის ნიშანი, რაც ამას გასდევს კვალად. რა სამართლებრივი მექანიზმები გვაქვს იმისათვის, რომ აი ამ საშიშოებას, რომელიც საშიშოებად ბატონმა რექტორმა სწორედ ბრძანა, არ გახავთ მარტო ფაქტური საზოგადოების პრობლემა, ეს გახავთ თანამედროვე საზოგადოების პრობლემა. აღსარების საიდუმლოების გათქმისაგან თქვენ შემოჭრილ მზადე იყო, არ გახდეთ ეს უფლება, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს იაგირების სხვა საშუალები, როდესაც ბევრი მოძღვარი ჩემი მოძღვრის ჩათვლით მიმართავს ხოლმე. ეს რა დარიგება, სწორგზავნის დაყენება, სწორი ჩემი სისტემა, სწორი მითების გადაყენება. ამიტომაც ამ შემთხვევაში სააღდელო, საგანათლო და სასწავლებლებთან ერთად რელიგიურ ორგანიზაციებს უზარმაზარი როლი შეუძლიათ შეიტანონ გამოვლენის ეტაპზე. რა თქმა უნდა, როცა საუბარია ოჯახურ ძალადობაზე, ეს არის ეკლესიისთვის ძალიან დიდი ტკივილი. ძალიან დიდი ტკივილი, ძალიან მნიშვნელოვანი ეკლესიისთვის, ეს პატრიარქი დღესაც სიონის საკათედრო ტაძრიდან ძალებდა ამას, ეს ყოველწლიდა ღვთისმშობლის ტაძრის მიყვანების დღესასწაულზე ხაზგასმ თავის სიტყვაში მან აღნიშნა, რომ ეს აბსოლუტურად მიუღებელია და რომ ადამიანის შორის ურთიერთობა უნდა ეფუძნებოდეს სიყვარულს და უდეთ პატრიციანას. დაბადება ეს არ შეიძლება გაიყოს ჩემი საზრით რაღაცა გენდერულ და სქესობრივ ნაწილებად. დაბადება არის დაბადება და არ შეიძლება მისი სეგრეგება რაღაცა სქესის მიხედვით, ეს ჩემი აზრია. და მიუხედავად ეს პრევენციული ზომები საქმეა, ამის მიხედვით არ შეიძლება იყოს დაფიქრი ამგვარად. რამა ხელოვნებაში ამ ხნის განმავლობაში ისმოდა იგი უწოდებებისა, რომ შეიძლება გაძლიერდეს ქალური ფემინისტური ორგანიზაციები კაცებისგან თავდასაცავად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ხაზოსვამ ქალის მამაკაცისგან, ესე ვთქვა, კონტექსტიდან გარეშე ნებისმიერი სახის განხილვა არის არასწორი და შემდეგზე არ იქნება ის ორიენტირებული ცალი. ამიტომ ეს თუკი აუცილებელია მაინდამაინც ასე დაღმის საკითხი, რომ ხალი დაცული იქნას მამაკაცური აგრესიისგან, ეს უკვე ფორმულირებაც კი არასწორი არის და არა ჯანსაღ მიდგომას შეიძლება.